30 წლიანი გამოცდილების მქონე, საერთაშორისო სამშენებლო კომპანია ტეკა ბათუმი რეზიდენსი, ზღვიდან 300 მეტრში აღმაშენებლისა და აბუსერიძის ქუჩების კვეთაში, გთავაზობთ ბინებს მრავალსართულიან საცხოვრებელ სახლში. სახლის შენდება უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალების გამოყენებით, ბინები ზღვის ულამაზესი ხედით, ავტოპარკინგით, საერთო გამოყენების სატელიტური ანტენებით, ალტერნატიული ელექტრომომარაგება გენერატორით და მთავარი, რაც ყველასთვის ხელსაყრელია, ყიდველის გადახდის პირობების გათვალისწინებით. ტეკა ბათუმი რეზიდენსი. Ნუ გადადეთ თქვენს ოცნებებს. ბათუმი, 26 მაისის 53.